ჩარულად ვინარი. ჯვარს რომ იწერდა იმ ღამეს მერე. ვისწერის მერე გამოპარულა, ფადაუღია ქალობას ხელი. გალაქტიონი გრძნობის წერილებს, ფასდაუდებელს ნაჯღაბს არქმევდა. მერი სახსოვდა ყოველი სიტყვა, საკურთხეველთან თავს რომ აქნევდა. გამოპარულა ურცხვად, უტიფრად. და გალაქტიონს წერის დროს ნასვამს, თავს წამოადგა როგორც მაცდური დაანთეთრ კაფასე იშლიდა დავალს. გალაქტიონიც გრძნობის ბახოსში, სულ ბოლო წერილს წერდა მერისთვის. მაშინ მუზები მიიმალნენ იქვე კუთხეში, სუნთლა დადუმდნენ არ შეეშალათ ხელი ვნებისთვის. ვნების ქარცეცხლში გადაეშვა გრძნობები წმინდა და სიყვარულის დატრიალდა ჰაერში სუნი. მაინც კუთხიდან მუზამ დასვა შეკითხვა ყავი, ეს გრძნობაა თუ თქვენ მიყიდეთ ეშმაკებს სული. იმ ღამეს გავჩდი ღალატის სუნში, თუ როგორ ყარდა, ორმაგი იყო ჯერ, გალაქტიონს ხომ უღალატა, მერე ქმარსასვა წითელი ღვინო. იმ ღამეს გავჩდი შვილი ვარ მერის, გალაქტიონთან იმრუშა მაშინ, მერე წავიდა ქმართან მართალი, ულამაზესი აჩუქა ბავშვი. მუდამ ფიქრობდი ვინ ვიყავი მე, რატომ არ ვიცი რა არის შიში, სიყვარულს ამდენ საიდან ვიტევ, ეხლა დავფიქრდი და უკვე ვიცი. გალაქტიონის შვილი ვარ მერის, ჯრისწერის ღამეს შიშის ქვეშ გავჩნდი მე, რასაც ფიქრობ ყველაფერს დავწერ, ხოლოს ვიკისრებ და ფრთებსაც გავშლი. როგორც გაშამედი მგოსანმა, გავიგებ მაინც რა ნახა ქვემოთ, რაც დაგვიტოვა ყველას გვეყოფა, ფერი ცხოვრება ვიკითხოთ წერად.